კონსტრუქციული იყოს შენი გამოსვლა მის საშუალებას ამ პარლამენტში არავინ გაძლევს ეს არის მოცემულობა ამიტომ მე პირველ ნაწილს დავიწყებ ოპოზიციასთან მიმართებაში საუბრით შემდეგ ბატონო ირაკლი თქვენს ანგარიშსაც შევეხები რა თქმა უნდა თუ ამის დრო დამრჩება და დამრჩება დარწმუნებული ვარ ბატონო მამუკა რომელიც გავიდა დარბაზიდან რაღაც ბრალდებებს უყენებდა გია ვოლსკის მართლა არ ვიცი ალბათ ნახავ შემდეგ ტელევიზიის საშუალებით ამკა ხაზარაძე ამ ჩემს გამოსვლას მართლა არ ვიცი დამნაშავეა თუ არა ეს ადამიანი მე შეიძლება ჩემს მიწმენა მქონდეს მაგრამ ამის თქმის უფლება და საშუალება არა მაგრამ ნამდვილად ვიცი როდესაც ის მოსულიყო საკომიტეტო განხილვაზე ასეთი ვერსია შემოგთავაზა აი ამ ყველაფრის პასუხი იქნება ეს მისი ვერსია მოუყვები უბრალოდ რომ 17 მილიონი წერეთლისთვის უთხოვია და მისგან უსესხებია ისე რომ წარმოდგენა არ ქონდა რომ იმ დღეს თურმე მამუკა ხაზარაძის ბანკიდან გამოუტანია ეს 17 მილიონი წერეთელს და დაემთხვა სააკაშვილი გახარიას ვიზიტი რომ დაემთხვა და ერთასტუმრო შეიყვნა ასე დაემთხვა ისიც ზუსტად თურმე 17 მილიონი მას ესხეო ერთი თუძმახარო დაურეკა უიო კიო მაქსო და გასესხებო და მერე გაიგო თვეების შემდეგ მისი ვერსია რომ თურმე იმ დღეს გამოუტანია ეს 17 მილიონი მისი ბანკიდან წერეთელს და ასეც არ უთხრა დღეს გამოვიტანე შენი ბანკიდანო ეს არის ჩემი აზრით მისი სიმართლე აი ამ ყველაფრის დიაგნოზი რაც აქ ხდებოდა 10-15 წუთის წინ რამდენიმე ფრაზა მოვისმინეთ ოპოზიციისგან ბატონი არმაზი რომელიც აქ ბრძანდება უკვე დაკავებულია იმ არჩევნების რომელიც საარჩევნო ახალი გარანტიებით უნდა ჩატარდეს ამ ქვეყანაში რამდენიმე თვეში ლეგიტიმაციის პრობლემაზე ზრუნვით უკვე ეს არის ნიშანი მეგობრებო იმისა რომ წინასწარ აპირებენ ისევ იგივე საბოტაჟი მოუწყონ ამ ქვეყანას და არა რომელიმე პარტიას თუნდაც მართოს რაც გააკეთეს ამ ხნის განმავლობაში ასევე ბატონი მამუკა საუბრობდა მისი თანაპარტიელ იმაზე რომ თურმე ინვესტიციები არის შემცირებული თქვენ იცით რა ქენით მოდით შვიდი თვე კიდე დამატებით აჯანჯღარეთ ეს ქვეყანა მოგონილი და სპეკულაციური ბრალდებებით და ტყუილებით და ეს დღის წესრიგი შექმნით კარვები არ აიღოთ პარლამენტის წინაშე ტერიტორიიდან რაც არ უნდა შეთანხმება მოხდეს და ვინც არ და ჩამოვიდეს ამ ქვეყანაში და როგორი ევროპული ინსტიტუციები არ უნდა ჩაერთონ და უფრო მეტი ინვესტიცია შემოვა გაიტენება ეს ქვეყანა ინვესტიციებით აი ესეთი დღის წესრიგი რომ გექნებათ ეს არის საბოტაჟი, რომელიც ინვესტიციასაც ამცირებს და ამ ქვეყანასაც აზიანებს, მაგრამ საბედნიეროდ ისე ვერა, როგორც თქვენ გაგიხარდებოდათ. სამწუხაროდ ამის თქმა რომ მიწევს. ბატონი ვაშაძე სიმართლეს რო ლაპარაკობდეს 10% ორი თვე და ორ თვეში დაგვასრულებ და იგულს ვერ გეუბნებით. 10-5% რასაც ლაპარაკობს იმისას რომ ლაპარაკობდეს სიმართლეს, ორ თვეში ხელისუფლებაში აღარ ვიქნებოდით. მაგრამ ყველა მისი გამოსვლა არის სპეკულაციური პოპულიზმი და ტყუილზე აგებული. მაგალითად, მარტივი მანიპულაცია ერთი ნიშანი მანიპულაციის. მაგალითად, ხელფასზე ლაპარაკობს დოლარში, მაგრამ ვალებზე ლარში და ბალანსი ამ დროს ხდება ისეთი, რომ გული გაგისკრება კაც. და ასეთი მარტივი, ანუ წარმოდგენა რომ გაქვს შენ მოქალაქეზე ისეთი, როგორც არ უნდა კონდეს, სპეკულაციებით აჯერებს ამ ჩვენს მოქალაქეებს. მილიარდნახევარიო ბატონმა რომანმა ჩაყარეთო, გადაყარეთო ექსოფლის მეურნეობაში. ამ გადაყრილი ფულით ხალხმა ძალიან სერიოზული პროექტები განახორციელა, ძალიან სერიოზული პროგრამებით ისარგებლა და უამრავი მცირე ბიზნესი დაიწყო. და სოფლის მეურნეობის მიმართულებით გვაქვს ძალიან სერიოზული პროგრესი. სხვა თემებზე ვერ ალბათ ვერ მოვასწრებ, მაგრამ საერთო ჯამში შეგვიძლია ესეთი რაღაცა თქვათ. ამ ყველაფრის ინდიკატორი იმ დღესაც თქვი. ეხლა ვერ ჩაუღრმავდები, ხო, 10 წუთიან გამოსვლაში ყველა დეტალზე ვერ ვისაუბრებ. მოდი ვთქვათ, სიღარიბეზე, რომელიც არის ამ ქვეყნის ოკუპაციასთან ერთად ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და გამოწვევა, ხო? რაღაცა ციფრში ბოლოში, ხო, აისახება. ბოლოს ხო რაღაც ციფრამდე მივდივართ. აი, დიაგნოზი ამ ჩვენი პრობლემების ას გვაქვს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემური მიმართულების სიღარიბის რაღაც მაჩვენებელია, პროცენტული, ხო? ორნიშნა ეკონომიკური ზრდით რომ იწონებს თავს ძვირფასო ნაცმოძრაობის წარმომადგენლებო ამის პარალელურად რამდენი იყო სიღარიბე
تو ارگاخسوت میشگاری شگاخسنت مگالیتات ایم تلس رودسات راتکم اون دا رژیونالوری کنتکسیز گاتوالیستی نمیتونست خانه دامیش تا ویار کنده تیسه تیسیت تور میتیم تلی اکسیمیات دیگه قوی کنم میگویم زردا آن اوریا تا شویتسلس سیگاری به اوقات گازر دیلی کنده دایی خود داد تور میتی در و میات دی پروتنتی فی میورد اور نیش نا اقتصادی زردیس پونزه داد خودت شهرد نزدیس پریودیدن سرمایه گینت 34% სიგარების ზღვარს მიღმა ადამიანები ამ ქვეყნისა 34% და იმ წელს როცა ყველაზე დიდი ზრდა ჰქონდათ ჰქონდათ 38 და 8 ხო არ ვიტყუები რამეს რამეს სპეკულაციურად ხო არ ვამბობ ან რამე ციფრს ხო არ ვატრიალებ აქეთან იქით 38 და 8 შეძელით შეძელით რომ კიდე დამატებით 4.8% გააღარიბეთ იმიტომ რომ რეალურად აი ეს არის ინდიკატორი რატომ მიდიოდა ჯიბეებში ფული. აი ეს იყო ჯიბე. თქვენ იცით რა გენით? შევარნაძის კორუფციას როგორ დაუპირისპირდი? უბრალოდ ბიუჯეტამდე ვინცაც ხელი წაუწდებოდა, იქ აჭრიდით იმ ხელს, მაგრამ ბიუჯეტიდან უკვე ერთი მაქსიმუმ 100 კაცი აკეთებდა დიდ ფულს და იმ ფულით დღეს ბევრ მავნებლობას აკეთებდა. ახლა არ უარ ხდება, რომ არ ხდება, ამით ხარ ძალიან გამწარებულები. რა თქმა უნდა, შეიძლება სადღაც იყოს კორუფცია, მაგრამ იმისი მასშტაბი აბსოლუტურად სხვა არის და რამდენი მერი და საკრებულოს თავმჯდომარეა დაკავებული, იმასაც მიხედეთ. ქტკივათ ვიცი ეს სიმართლე. მეორე, 2019 წელს მაგალითად, 2019 წელს როცა ზრდა იყო 5%-იანი, მხოლოდ კი ბატონო, 5%-იანი ეკონომიკური ზრდის ფონზე ჩვენ სიგარების ეს მაჩვენებელი ჩამოიყვანეთ 19.5%-ამდე, პანდემიამდე ეს ციფრი იყო. ეხლა ნახეთ რა შეიძლება საქმე, როცა ეხლა გაგვეზარდა ესეც ხო სიმართლეა 21%-ამდე ეს სიგარების მაჩვენე. ეს არის დაახლოებით 800,000 ადამიანი. სპეკულაცია თუ გინდა, რა თქმა უნდა, 800,000 ადამიანში უამრავ ადამიანს ნახავ, მართლა უკიდურესად გაჭირვებული ხალხია ის და მართლა შეიძლება იმაზე კამათი რომ ხო არ შეიძლებოდა ჩვენი ამ მუშაობის პრემიერ ღარიბაშვილის ძინა პრემიერების ქართული ოცნების მუშაობის შედეგად ეს ციფრი თქვათ 800,000 კი არა 600,000 ნაკლები ყოფილიყო ან 500,000 ხა 100,000 როვერ იქნებოდა ამასაც ხო ხვდებით ყველა მაგრამ არა ეს არ გაწყოთ ამაზე ვიკამათოთ ამით ზებზე ვიკამათოთ იცი რა ამ ტემპს ამ პოზიტიური დინამიკის რომ ნაკლები ადამიანი იყოს სიღარიბეში შეიძლება სხვანაირად უფრო კარგად მოევლებოდა აიმაზე შეიძლება ვიკამათოთ მაგრამ როცა ამას ყველაფერს გვერდს უვლი და გაჭირვებული ადამიანის უბედურებით სპეკულირებთ ეს ცალკე პრობლემაა და იმაზე კი არ გელაპარაკებით ადრე რა ქენს დღეს რას აკეთებ და როგორ მავნებლობთ იმაზე გელაპარაკებით როცა არის კარგი და მართლა მისასალმებელია ჩვენი რამდენიმე ოპოზიციონერი კოლეგის გამოსვლა ამასთან დაკავშირებით რომლებაც ხაზი გაუსვეს კი ბატონო შეიძლება გადაჭარბებულად მომეჩვენა მე პირადად სუბიექტური ვარ ამ შემთხვევაში ხო კრიტიკა რაღაცასთან მიმართებაში მიმაჩნია ისიც არ არის მაგრამ ხაზი გაუსვეს კარგსაც მაგრამ უბედურება ხდება სიღარიბე თქვენ გამოიწვიეთ თქვენ გაზარდეთ რომ გეუბნებიან და აბსოლუტურად სხვა სოფლიო ბანკი გეუბნება აბსოლუტურად სხვა რეალური მონაცემები გეუბნება მაგრამ უამრავი პრობლემა რჩება ამ მიმართულებით ამას ხო თვალი უნდა გაუსწოროთ და ვთქვათ რა შეიძლება უკეთესად რომ გადაწყდეს ეს პრობლემა რა გზები დავსახოთ ამასთან დაკავშირებით ასევე მთავარი პრობლემა ოკუპაცია ამ ქვეყნის ოკუპაციაზე ლაპარაკობენ კიდეც ერიდებია მაგრამ უკაცრავად ამ გამოთქმის სადღაც წაართხამენ ხოლმე რეზოლუციაზე აღარ ვილაპარაკებ იმ მოღალატეობრივ რეზოლუციაზე რომელსაც მათ მოაწერეს ხელი ომიდან ორი თვის თავზე ბატონმა გიამ ვოლსკიმ ამაზე ამომწურავად ამ დროის პარგლებში რა თქმა უნდა ისაუბრა მაგრამ როდესაც იმაზეა საუბარი არ ვიცი რა ჭირს ამ ხალხს რა დაუოკებელი სურვილია ესეთი რომ ნაცმოძრაობის სხვადასხვა შტოები თუ საკუთრივ მათი წარმომადგენელი ვერ იკავებს თავს რომ ამ დარბაზში მაინც და მაინც საბჭოთა და რუსული ჰიმნი არ გაახმოვანოს მე ვერ ხვდები საერთოდ ქვეცნობიერი შვება ამას თუ რას აკეთებს და კადროს აქაურობას ამ დარბაზს და ეს საიდან მოგავთ ის ღალატი რაც ჩაიდინა ნაცმოძრაობამ როგორც პარტიამ თავისი ქვეყნის წინაშე რეზოლუციით ხარდაჭერით არ იკმარდა დღემდე ახსენებთ ხალხს რუსულ ჰიმნს და რაღაცა ესეთი მეთოდებით ვიდომ რაღაცის წინააღმდეგ გიბრძვით არ არის ეს სწორი რაღაცაზე შევთანხმდეთ და მილიონჯერ მითქვამს და კიდევ ერთხელ გიმეორებთ როდესაც არის რეალურ პრობლემებზე საუბარი ამ პრობლემის გადაჭრას ეს ემსახურება რა თქმა უნდა როდესაც იგონე პრობლემას და ამ მოგონილ პრობლემას ებრძვი რეალური პრობლემები რჩება მიღმა და იმ აწლიან გეგმას რო აკრიტიკებთ ყველა პასუხი თუ შეიძლება უმრავლესობის დროიდან დაჩენილი გვაქვს ჩვენი წუთები და 5 წუთი დამემართოთ 5 წუთი დამემართოთ და ყველა ეყოფა
უკაცრავად ჩემ კოლეგებთან და როდესაც მოგონილი პრობლემებს ებრძვი, რეალური პრობლემები რჩება გვერდზე. და ასეთ რეალურ პრობლემებს თქვენ ვერ აგნებთ. მოდი და მიგითითებთ მაშინ. აი გულწრფელად გეუბნები, რაღაცა პრობლემას რო ხედავთ ხოლმე და განვიხილავთ თავრობის წევრებთან ერთად, შეხვედრები გვაქვს პარტიაში და მოდით მოგიყვებით და იმაზე მაინც თემაიც რეალურ თემებზე იქნება საუბარი, ხო? და რეალურ საკამათო თემებზე დავხარჯავთ ამ დროს. შემდეგ გამოვლენ თქვენი ტელევიზიის წარმომადგენლები და გვეუბნებიან რომ ხალხის პრობლემებზე არავინ საუბრობს, ურთიერთბრალდებებით არიან დაკავებულები. კი, ეს დღის წესრიგია. ხალხის პრობლემებზე კი არ საუბრობთ, იქ საქმე კეთდება. და ამ დღის წესრიგის ქმნით რომ საშუალებას არ გაძლევთ რომ არ გიპასუხოთ. იმიტომ რომ იტყუებით თითქმის ყველაფერს. და რაც შეეხება ბატონო შალო, მე არ შემიძლია, მე ვფიქრობდი, მერიდებოდა პასუხი ჩვენი სულ რაღაც 3-4 თვის წინანდელი ურთიერთობიდან. პოლიტიკური მათ შორის თქვენ რომ ჩვენი თანაგუნდელი იყავით, აქედან გამომდინარე და ესე ხელაღებით, არ ვიცი, მე გამიჭირდებოდა, მაგრამ მათ ხუარას ეძახით დიტო ხუნდაძეს. ტყუილი ისეთ რა არის? ტყუილია დამთხევა, რომ 3000-მდე მაღალი კლასის სასტუმროში ვაშინგტონში შემთხვევით ერთდაიგივე დროს დაემთხვნენ თქვენი დღევანდელი ლიდერი და ნაცმოძრაობის ლიდერი. ტყუილია დამთხევა, რომ 2-3 დღეს რომ იძახდა გახარიაც და სააკაშვილიც, ესენი დაემთხვა ერთმანეთს. აი ეს არის ტყუილები. აი ეს დამთხოვებია ტყუილები, ისევე როგორც ხაზარაძის შემთხვევაში დამთხოვა წეღანას თქვი რომ თურმე 17 მილიონი იმ დღეს გამოუტანია და ბედზე დაურეკა ხო არ გაქოდა კიო. აი ესეთი დამთხოვებია ტყუილი. ის დამთხოვაა ტყუილი, რომელიც თვითონ არაფერ შეხებაში არ იყო ნაცმოძრაობასთან და მათ შორის სალომე სამადაშვილთან და კადრში რომ ჩანს, რომ ერთ-ერთი ტელევიზიის სალომე სამადაშვილი რომ მოდის და დაინახავს კამერასთან მდგომ გახარიას და რომ გარბის თავქუდ მოგლეჯილი. ეს დამთხოვაა ტყუილი, რომ ერთად არ იყვნენ იქ და არაფერს ერთად არ აკეთებდნენ. მე ასეთი დამთხოვების ამჯერა. ამ დამთხოვების რომ გადათვალო, პროცენტული მაჩვენებელი არის 0.0 რაღაც. აი რაოდენობა 1 გაყავით გაამრავლეთ და პროცენტი გამოითვალეთ და 0.0 რაღაც არის. იმ დღეს ვითვლიდით, ხუმრობდით ამაზე, 0.37 მეასედი პროცენტია და მე მჯერა 99.0 რაღაც მეათედი და მეასედი პროცენტები და თქვენ დაიჯერეთ მაგ დამთხოვებით, იმიტომ რომ ასე გაწყობთ, მაგრამ არ უნდა კადროთ ადამიანს ისეთ რაღაც, რაც ჯერ ტყუილია და შემდეგ ეს არ უნდა კადროთ იმ ადამიანს, რომელსაც ტყუილი არ უკადრებია. ამაშია საქმე, თორემ ჩემ ამ პასუხს არ ვაპირებდი და არ მიიღებდით. ეხლა რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, ბატონო ირაკლი, ამ შემთხვევაში ცოტა დრო მჭირდება, მაგრამ ძალიან მოკლედ მინდა მათ შორის ჩვენ საზოგადოება შევახსენოთ და თქვენ მოგმართოთ დამავით და ემოციის ფონზე და კიდევ ერთხელ გილოცავთ დაბადების დღეს და მართლაც გისურვებთ, რომ ქვეყნისთვის სასიკეთო საქმეში ძალიან წარმატებული ყოფილიყავი და ამით გიამაყოთ წლების განმავლობაში მომავალში და ჩვენ ყველანაირი რესურსი და საფუძველი გვაქვს იმისა, რომ თქვენ შეძლოთ იმ გეგმებზე რეალურად მუშაობა, რასაც თქვენ საუბრობთ 3 დღის წინ ამ დარბაზში და საფუძველიც აქვს ამას. ამაში დამეთანხმებით, რამდენიმე მონაცემს მოვიტან მხოლოდ ამხოლოდ. მაგალითად, ჩვენ სერიოზული პროგრესი გვაქვს, ადამიანი ჩვენთვის თავარი, ამას მხოლოდ დეკლარირებულად კი არა ვამბობთ, ადამიანი არის თავარი რეალურად ჩვენ საქმეში და თქვენი ბატონი ბიძინას პრემიერ-მინისტრობიდან და თქვენი პრემიერ-მინისტრობით გაგრძელებული შემდეგ ყველა ნაბიჯი ხელისუფლებისა ეს იგრძნობოდა. ეს არის მართლაც თავარი და როდესაც ღირსებაზია საქმე, ეს მეორე ხარისხოვანი ვერაზროს ვერ გახდება. ადამიანის უფლებები აი ამ ხალხის დროს, რომელიც დღეს მოძღვრავენ ამ მიმართულებით, საერთოდ არ არსებობდა. როგორი იყო ამაზე კი არა, საერთოდ არ არსებობდა. დღეს ეხლა ჩვენ კამათობთ იმაზე, 485 ქალი უნდა იყოს ჩართული პოლიტიკურ პროცესში თვითმართველობის არჩევნებში თუ 466. ვიკამათოთ, კარგია, შეიძლება მწყვანებიც იყოთ აქ. კი ბატონო, აქ ვიქნებით მწყვანები, მაგრამ რაც არ არსებობდა და გაჩნდა ამ ქვეყანაში, უფრო სწორად დაუბრუნდათ ადამიანის თავისუფლებები, ამაზე არ ლაპარაკი არ შეიძლება. მაგალითად, სიღარიბის კოეფიციენტზე ვილაპარაკე და როდესაც 34-დან და 30-დან 19-მდე ვართ ჩამოსულები და 20-მდე ვართ და 21-მდე ჩამოსულები პანდემიამ მდგომარეობა დაამძიმა, აქაც ვიკამათოთ რაღაცეებზე, მაგრამ ეს არის საფუძველი იმისა, რომ კიდევ მეტი დინამიკა შეგვიძლია ამ მიმართულებით სიარული. და ბევრჯერ ვამბობ და ერთხელაც გავიმეორებ, არ არსებობდა წყალი, გაზი და გზა სოფლებში და ასეთ სოფლებში შევიდა და არის ეს პოზიტიური მონაცემები, მეც ვერ ვასწრებ, დიდი სიამქონა ჩამოწერილი და ამას თუ გნებავთ ყოველას მივაწვი სათითაოდ. მე მინდა წარმატება გისურვოთ, მე მინდა თქვენ ანგარიშებ თქვა რომ
ეს იყო სამომავლო ხედვა, სწორი სტრატეგია და მე ყოველას ჩვენ ქვეყანას პირველში ამის ას. მადლობა ბატონო მამუკა, შემდეგი გახლავთ ბატონი დიმიტრი ხუნდაძე. სამი წუთი ადგილი